სამშაბათს და შაბათს აღამოს 19 საათიდან პირდაპირ ეთერში აოთარ ხუფენია საავტორო გადაცემა საუბრები ეკონომიკაზე. Საავამშვიდობის, მე ვარ ოთარ ხუფენია, პროფესიით ეკონომისტი და პროფესიონალებთან საუბრობ ეკონომიკაზე. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს ჩემი საავტორო პროგრამის სტუმარია, უკვე თქვენთვისაც უკვე თვალ და ყურმი ჩვეული ადამიანი, გამოჩენილი ქართველი ჩვენი მეცნიერ ეკონომისტი, მკვლევარი, ეკონომიკურ მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, ჩვენი ბატონი იოსებ სოსო არჩვაძე. ჩვენ უკვე ამ სტუდიაში მეოთხედ ხვდებით ერთმანეთს და თქვენი სახელით, ჩემი პროგრამის სახელით, ბატონო სოსო, მინდა მოგესალმოთ პირველ რიგში და დიდი მადლობა მოგეხადოთ მობრძანებისათვის, იმისათვის, რომ თქვენ აფასებთ ჩვენს პროგრამას და ყოველ ჩვენს შეხმიანებაზე ყურადღებოთ არ გვტოვებთ, მიუხედავად ასეთ ტემპერატურული რეჟიმის დიდი ცვლილებისა, გვეწვიეთ და სათავართ ვესაუბროთ ჩვენს მაყურებელს. ბატონო სოსო, იმის გათვალისწინებით, რომ უკანასკნელ პერიოდში რამდენიმე საკითხი გამოიყოფა მნიშვნელოვანი, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობდით და მე ჩამორთული, ახლა ეს იყო ეროვნულ ბანკთან მიმართებაში პრობლემა, ანუ მის ინსტიტუციონალურ ცვლილებებზე ლართან დაკავშირებით და ამოცანა იმის, რომ შეეხიდოს ეს ცვლილებები ლარის გამყარებას და გარკვეული პროგნოზები ვთქვით, გამოთქვამდით მოსაზრებას იმის შესახებ ძალიან რბილად, მაგრამ მაინც მივანიშნებდით ძვირფას ტელემაყურებელს, რომ ლარის ასეთი ზიგზაგები, აშკარად გამოხატული დევალვაცია მივიყვანდა იქამდე, რომ დაისმებოდა ამოცანა ტარიფების და ამის პირველი მერცხლები სამწუხაროდ უკვე ჩანს და ესეც უნდა ვთქვათ, რომ ეს არ არის ბოლო წერტილი, ალბათ ამაზეც ვისაუბრებთ. შემდგომ შევეხოთ და მოკლედ, აი რაღაც აქაცა ვთქვათ გულწრფელად, რომ კიდევ საჭიროება რა რესურსები იპოვოს ქვეყანამ ლარის გამყარებასთან მიმართებაში. ახლა ფაქტია, ჩანს უკვე, რომ არ მყარდება, რომ დადგა ნიშნულზე, ამაზეც ვილაპარაკებთ, თითქოს საფხულია, თითქოს ტურიზმია, თითქოს შემოსავლებია, სტატისტიკა გვეუბნება, რომ რაღაცები გაიზარდა, სამწუხაროდ ეს იმ შედეგში, რომელსაც საზოგადოება ელოდება და ჩვენც ველოდებით, ვერ ვღებულობთ. მე ახლა ძვირფასო ტელემაყურებლებო, იმის გათვალისწინებით, რომ სწორედ მე იმ დონის სტუმარი მყავს ახლა სტუმრად ჩემთან, რომ შევეცდები მაქსიმალურად მოგასმენიოთ ბატონი სოსოს შეფასებები აი ამ უმწავეს პრობლემებთან დაკავშირებით. ბატონო სოსო, დავიწყოთ მაშინ ეროვნული ბანკის, მოდი ასე ვთქვათ, ინსტიტუციონალურ სრულყოფაზე, კანონმდებლობის დონეზე. აქაც რო ყველაფერი ვერ არის ვიგზე, ესეც ჩანს და აი შეგვიძლია ვთქვათ, ახლა როგორ ვიწყებდით ამაზე საუბარ, ჯერ კიდე თებერვალში მერეც თქვენთანაც სხვა ჩვენ კოლეგებთან გამოვთქვამდით გარკვეულ მოსაზრებებს იმის გამო, ისეც რომ მხოლოდ ამაზე აქცენტირება, რა თითქოს ეს არის ახლა წამალი და ასეთ ფრაზად გამოგვიყენები, ახლა ნახე ძველი ჩანაწერები და კიბოს წამალი არ ეგონოს ახლა ვინმეს ესა და ეს იქნება და დამთავრდება და ისიც სამწუხაროდ ისე ვერ წავიდა როგორც ელოდებოდნენ ავტორები. აი ზოგადი შეფასება და მე უფრო დაკონკრეტებით ვთქვი. ტემპერატურა და არანაკლები მაღალი ტემპერატურაა წმინდა ეკონომიკური პოლიტიკის საკითხებში, იგივე ეროვნულ ბანკთან მიმართებაში, ტარიფებთან, ფასების საერთო და მოსალოდნელ დონესთან დაკავშირებით და მთლიანობაში ჩვენ აგვისტოს თვეში ნამდვილად არ ვცალია დასვენებისათვის, ისე დინამიურად და რო ითქვენ კუმულატიური ეფექტის რეჟიმში ხდება ცვლილებები ან ცვლილებების მოლოდინი.
თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ერთ-ერთი მთავარი საკითხია ეროვნულ ბანკთან მიმართებაშია ის საკანონმდებლო ცვლილებები, რაც პარლამენტმა უკვე მოიწონა, თუმცა პრეზიდენტის მიერ ისინი იქნა ვეტო დადებული. აღნიშნულმა ფაქტმა კიდევ ერთხელ აჩვენა, თუ რამდენად დიდი როლი აქვს თვით ყველაზე დალაგებულ და ინსტიტუციურად მოწესრიგებულ ქვეყნებში პიროვნულ ფაქტორს. თავის დროზე კანონში, ორგანულ კანონში ეროვნული ბანკის შესახებ თითქოს ყველაფერი იყო გათვლილი იმისათვის, რომ ამ ბანკის საქმიანობა მთლიანობაში წარმართულიყო რეთქვიან შემოქმედებითი და აღმასრულებელ ხელისუფლებასთან უნისონში. მაგრამ როდესაც გახსნათ ფრჩხილები და ველაპარაკები, ღია აი როგორ თქვენ როდესაც აღმასრულებელ ხელისუფლება არის ერთი პოლიტიკური გემოვნების, ახლა მე არ მინდა ესე სხვა უფრო ასეთი პოლიტიკური ტერმინები ვიხმარო, ხოლო ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობა უფრო სხვა დამოკიდებულებას ამჟღავნებს, ის გარკვეული დისონანსი არის და მათ შორის კომუნიკაციის საკითხი აშკარად მოისუსტებს. ხოლო რა შეიძლება გაკეთდეს ასეთ პირობებში? ერთი გზა არის წმინდა ინსტიტუციური, ანუ კანონებში ცვლილებების შეტანა, რომლის მიხედვითაც ორივე მხარე, აღმასრულებელი ხელისუფლებაც და ბანკიც, ვალდებული იქნებიან უფრო მეტი თანამშრომლობისთვის. კერძოდ, ბანკი გაეთვალისწინებს ეკონომიკური პოლიტიკის ამოცანებს, პრიორიტეტებს, თანმიმდევრობას, რითაც გამოდის ხელისუფლება საზოგადოებისა და საერთაშორისო თანამეგობრობის წინაშე. ხშირად დაგვიანებული გადაწყვეტილების მიღება, ან კიდევ ასინქრონული გადაწყვეტილებებს დისონანსში მოყავს ის ქმედება, ის ძალისხმევა და მისი გათვლილი შედეგები, რასაც ხელისუფლება ვარაუდობდა და ხშირად პოზიტივის ნაცვლად დღებულობ ნეგატიურ შედეგს. რა თქმა უნდა, ყველაზე სასურველი ასეთ შემთხვევაში იქნებოდა თქვათ უფრო მეტი კომუნიკაცია და ურთიერთგაგება აღმასრულებელ ხელისუფლებასა და ეროვნულ ბანკს შორის. თუმცა ეს ვერ ხდება და მიუხედავად კაფეო და მხურვალე განცხადებებისა, ამას ნამდვილად არ აქვს ადგილი და ეს კიდევ ამძიმებს სიტუაციას. ეს რა თქმა უნდა უარყოფით გავლენას ახდენს ზოგადად ეკონომიკურ გარემოზე და საერთაშორისო პარტნიორები, დაწყებული ფინანსური ინსტიტუტები და პოტენციური ინვესტორები გარკვეული სიფრთხილითა და თვალყურისდევნებით ადონებენ იმ პროცესებს, რაც ხდება საქართველოს საბანკო სექტორთან მიმართებაში და მთლიანობაში საბანკო სექტორის და აღმასრულებელი ხელისუფლების დამოკიდებულებაში. ბატონო სოციო, აი სადაც ამ უარყოფითი არასასურველი მოდელი, ასე ვთქვათ, პროცესების შედეგებზე ველაპარაკებდეთ, მოდით კიდევ უფრო დაწვრილებით შევეხოთ იმ პროცესს, რომელსაც ჩვენ თვალწინ გაიარა 6-7 თვის განმავლობაში. გავიხსენოთ. აი აბსოლუტურად გეთანხმებით ბატონო სოსო იმაში და პირველად არ გაჟღერებულა ეს ჩვენი სტუდიიდან თქვენთან, ჩემ სხვა სტუმრებთან ერთად, ის რომ არ იყო კოორდინირებული მუშაობა, არ იყო სინქრონი, ნამდვილად არ იყო ამ საქმიანობაში, თქვენც ეს დღესაც დაადასტურეთ. მე ახლა უბრალოდ გავიხსენოთ კიდე ერთი, გავახსენოთ ჩვენს მაყურებელს. ერთადერთხელ მოხდა პარლამენტში, ეს იყო უკვე თებერვლის ბოლო, როდესაც ორმა კომიტეტმა, საფინანსო საბიუჯეტო და დარგობრივი პოლიტიკის კომიტეტმა მოასმინეს გაერთიანებული სხდომა ჩაატარეს და მოუსმინეს ბანკის პრეზიდენტს, ესრებოდა ეკონომიკის მინისტრი და ფინანსთა მინისტრი. ეს იყო ღონი და მეორე ღონისძიება იყო, როდესაც პარლამენტმა გააკეთა მოსმენა, ოღონდ მოსმენა გააკეთა ეროვნული ბანკის ანგარიშის განხილვისთვის და არა იმ პრობლემატიკაზე, რომელზეც იყო საუბარი. ხომ ეს რეალობა ასე გვახსოვს და ჩვენ სწორედ აი ამ პერიოდში ვეუბნებოდით საზოგადოებას და მის საზოგადოების სახელით ხელისუფლებას, რომ დაჯექით ერთად, ბატონებო, შემოკარგებო, არავინ არავის უფროსი არ ახართ, ახლა ერთს კონსტიტუციით აქვს თავისუფლება, მოვალეობა, განსაზღვრული მეორესაც, მაგრამ ასევე განსაზღვრულია დიალოგის აუცილებლობაც და ასე შემდეგ. და მეტიც და ვამბობდით ღია ტექსტით, რომ სწორედ ასეთ შემთხვევაშია გადამწყვეტი პარლამენტის ადგილი და როლი. და რატო? იმიტომ თვითონ ეს პარლამენტია, ხო, ის ორგანო ხელისუფლების ის ნაწილი, შტო, რომელიც ამტკიცებს ბიუჯეტს და იქ არის განსაზღვრული ფულად საკრედიტო პოლიტიკას, განსაზღვრულია ყველაფერი და მერე აღასრულებს და აკონტროლებს ამას ცალკეულ თავის ფუნქციებში ეროვნული ბანკი და ზოგადად მთლიანად აღმასრულებელი ხელისუფლება. ასე რომ ეს რომ ყველაფერი სწორი იყო და მართალი იყო, ბატონო სოს,
ამას ჩვენ ამბობდით უკვე თებერვლიდან მოყოლებული და დღესაც სამწუხაროდ ვიმეორებ. აი შედეგად ხომ ზუსტად ეს მივიღებ ბატონო და მე ახლა რამდენიმე ისეთ მაგალითს მოგახსენებ და შემიფასებ თუ შეიძლება. გვასოს ყველას ერთ ღამეში დაიწერა კანონი პროექტი ამ ზედამხედველობის აგენტოს შექმნის შესახებ გამოცხადდა ეს, მაგრამ თავში პირველად რა იყო ნათქვამი? ეს უნდა ყოფილიყო რა მეგა რეგულატორი დამოუკიდებელი საერთო ბანკისგან არა და პირველივე გამოხმაურება უარყოფითი რო იყო ჩვენი საზოგადოებისგანაც და საერთაშორისო ორგანიზაციის მერე ითქვა რომ არა ეს იქნება ქუდის ქვეშ, ეროვნული ბანკის ქუდის ქვეშ და იქნება საჯარო სამართლის იურიდიული პირი. ეხა იმ თითქოს ყველაფერი თუ სწორი და მართალი რო იყო იმ კანონში შესული არის უკვე პარლამენტში შესვლის მერე 70-ზე მეტი შენიშნო პატონოსოს და მიუხედავად ამისა დარჩა კიდე შენიშნების დიდი ნაწილი და ამით ეს ამას დაეხმო პრეზიდენტიც დაეხმო გარკვეულ შენიშნებს რომელიც გამოსცა უკვე მოდი ასე ვთქვათ კენჭ ნაყარ კანონთან მიმართებაში სავალუტო ფონდის მისიამ, რომელიც საქართველოს ბრძანდება ბატონი სადიკოვის ხელმძღვანელობით და დადებული არის ვეტო. აი ახლა აღმოჩნდით ასეთ სიტუაციაში. ახლა არის სასესიო არდადეგები, ასე ვთქვათ, არ არის სექტემბრამდე აღარ იქნება ეს, კიდე ერთი თვე დაიკარგება. 15 სექტემბრამდე თან პრეზიდენტის ადმინისტრაცია შემოტანილია. ეს კანონით გათვალისწინებულია, უკანონობა არაფერი არ არის, თავისი ცვლილებები. ახლა სხვაში ძალიან საინტერესოა კანონიც როგორ არის ბატონოსოს უბოდ ერთად გავახსენოთ მაყურებელს ახლა რა შეასახა პარლამენტ შეუძლია განიხილოს პრეზიდენტის წარმოადგენელი ცვლილებები ან შეუძლია ის არ განიხილოს და კენჭნაყარს უყაროს კიდევ ერთხელ კენჭი და დაძლიოს ვეტო ამას ემატება კიდევ ერთი ფაქტორი სექტემბერში ჩაუბრუნდება მსოფლიო ბანკის მისია რომელსაც ასევე გააჩნია შენიშნები აი მოკლედ ცოტა ესეთ აბდაუბდაში ვარ და ეს მე უბრალოდ გავახსენე ახლა მიყოლებოდა თქვენ ჯერმე ბატონოსოსო მართლა თქვენთვის შეულიმით ახლა დამილაგეთ ერთი როგორ არ შეიძლებოდა ამის არიდება კიდევ ერთს დავამატებდი ესე იგი ქრონოლოგიურად ემთხვევა რომ 1 ოქტომბრისთვის ეროვნულმა ბანკმა უნდა წარადგინოს ფულად საგრძნობ და პოლიტიკის ძირითადი მიმართულებების პროექტი 2016 წლის ხო ამ დროს ძალიან კარგად წარადგენს იმ თებერვლიდან ეროვნული ბანკის ეს ხელმძღვანელი აღარ იქნება უკვე და წარადგენს ახალ ახალ ერთი და თუმანამდე არ იქნა გარკვეული ესე იგი ზედამხედველობის სამსახურის რაობა ეს ხარში თუ დარჩა გამოგედებული და კონსტიტუციური ჭიდილი იყო ამასთან დაკავშირებით ესე იგი რა ჩაიდება პროექტი ეს კიდე ეს მომენტიც არის აი სხვათა შორის უნდა ვთქვა პირდაპირ რომ მე და ჯერ არც ერთ სტუმარს ამისთვის ყურად არ მიგიქცევია ბატონოსო და არც ამიგითხავს მართალი გითხო მე მგონი ახლა თქვენ პირველად დასვით ეს ამოცანა კიდევ ერთი საფრთხის შესახებ რომელიც 1 ოქტომბერს გველოდება თურმე გულწრფელად ვამბობ მე არ მიგიქცევია ამისთვის ყურადღება და აი ძურფას საზოგადოებას ვეთქვი ახლა რომ იქნებ და ხელისუფლებასაც ძურფასო მეგობრებო გააქვთ და ფიქრი ამაზე რასაც პროფესორი ბატონოსო არჩევს გეუბნებათ ახლა 1 ოქტომბრამდე ბევრი აღარ დარჩა ასე რომ ესეც სერიოზული პრობლემაა. ძალიან დიდი მადლობა ესეთი კარგი მინიშნების. აი ახლა აი ახლა მთლიანობაში შევაჭარ, ماشي. აი გახსოვთ ბატონოს ბოდიშს ხთვით. ჩვენ თქვით ეს ტერმინი. რაღაც ჭრაკერვას ემდგავსება ეს ყველაფერი მეთქი და რაღაც ეგრეთ ჩანს, როგორ ფიქრობთ? სამწუხაროდ რო იტყვიან ქართული ანდაზა მახსენდება, ცხენს ვერ მოერივნენ და უნაგირს დაუწყეს სემაო. რო იტყვიან შემოვლითი გზით, რო იტყვიან ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობის მიმართ ვერ შეძლეს გარკვეული ზემოქმედების მოხდენა და ხდება საკანონმდებლო ცვლილებები იმისათვის რომ მეტი ბერკეტი იყოს. საერთოდ პარლამენტს აქვს უნივერსალური როლი და ფუნქცია და მას შეუძლია ნებისმიერი ისეთი კანონპროექტის მიღება, რაც შეესაბამება რეალობას, პასუხობს გამოწვევებს და პასუხობს ეროვნულ და სახელმწიფოებრივ ინტერესებს. და თუ ვატყობთ რომ რაღაც ქმედება არჯდება ამის უნისონში, კეთილინებოდა კანონ შემოქმედებითი ფორმატით მოახერხო მისი ცვლილება. მართალია ადამიანს ნებისმიერ თანამდებობაზე მოხდება მას გარკვეული დისკრეციის რესურსის გააჩნია, შეუძლია თავისებური ინტერპრეტირება მოახდინოს და იმ დაშვებული ნორმის ფარგლებში ცვლილებები შეიტანოს, მაგრამ პარლამენტი იმისთვის არის, რომ ფაქტური ადამიანს და გარკვეული სხდები დააცოს იმისათვის, რომ თქვა ნეგატიური ეფექტი მოსალოდნელი მედებისაგან იყოს მინიმუმამდე დაყვანილი. და ყოველთვის არ იყოს საჭირო რაღაც ისეთი გადამწყვეტი ზომების მიღება, რომელიც აი დროში ჩვენ ახლა საინტერესო საიტნოტის წინაშე აღმოჩნდებით სექტემბრის თვიდან.
რა თქმა უნდა და მეტიც აი ახლა უკვე აქ სხვა პასუხისმგებლობის საკითხიც იკვეთება ბატონო სოსო ეს უკვე არის რეალობა აი მივიყვანე მივიდა საქმე იქამდე რომ ესე თქვა სწრაფ რაიმე უკვე ცვლილებას და რეალურ ცვლილებას ჩვენ უკვე არ ველოდებით და მეორეც საუკეთესოდაც თქვა მაიშიც რომ დამთავრებულიყო კანონმდებლობა და რაღაც ხალხ დაუშვათ რომ გქონდეს სამსახური ჩამოყალიბებული ყველა პირობის დაცვით თქვა ეს კარგი კანონია საუკეთესო კადრების სულ ერთია ეს მაინც ვერ იქნებოდა ის წამალი რომელიც უშველი და ლარს და იმ პრობლემას რომელიც ჩვენ ახლა გვაქვს ჩვენ ამასიც ხო ვამბობთ ახლაც ახლა მიტყუმეთეს უკვე თვალსაჩინოა ესა და აი ხა ერთიც ბატონო სოსო ამასთან დაკავშირებით ანუ პრობლემა იმაში რომ მართლა რომ არ არის რომ მხოლოდ რაღაც ფაქტორებით რო ხსნიდით ლარის ზიგზაგებს უფრო სწორად ხელისუფლება აპერირებდა და ეროვნული ბანკი რო ვთქვათ ინვესტიციებს რა მოუვიდა ტურიზმიდან შემოსავლები, გზავნილები, სალდო ჩვენი ექსპორტ იმპორტი. აქედან ბოლო ფაქტორ სალდოს ვერ შევთქვით, ჩვენ 1-2 წელიწადში გასაგებია ხა ჩვენთვის სასარგებლო ეკონომიკა და არა მართლა ჩააგერო. დანარჩენებში ასეთი სერიოზული გარღვევა არაფერი არ არის. ასეთი უსერიოზული დიდი კატასტროფაა, თქვათ რომელიმე მიმართულებაში. აი, ოდნავ მაინც გაძლიერდა, თქო, გზავნილების ფაქტორი, საბერძნეთის, უკრაინის და რუსეთის გავლენა, გასაგებია, მაგრამ გადაფარულია თუ ასე ვიტყვით, არ არის ისეთი კატასტროფა იმისა, რომ თქო, არც ინვესტიციებში და არც ჩემო ბატონო ტურიზმიდან შემოსავლები რიცხოვნობა პერიკი ძირდება კიდეც, ხა ბოლო სტატისტიკა რაც გამოქვეყნდა საშუალოდ 10%-იანი ზრდაც კი არის. ასე რომ თითქოს ეს ფაქტორები არ არის ისე რომ ამას გამოიწვია 1-დან 75-დან 2-დან 95-მდე ლამის და ახლა 2-დან 28. ასეთი კურსი სრულებს. აქაც ხო თვალნათლივ ჩანს, არა სინქრონულობა, არა კოორდინირებულობა. და მეტიც ბატონო სოსო, მოდით აი ახლა გითხარ თქვენც და ყველა ჩემი სტუმარი არის ამ ქვეყნის პატრიოტი, პროფესიონალი და ჩვენც ვერ გვიპოვია რი კითხვებზე პასუხი. რა შეასაკუთრებს? ჩვენ რო ვერ გვიპოვია ეს გასაგებია, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი საბანკო საიდუმლოება არ ვიცით. ჩვენ შეიძლება აპელირებდეთ ზოგადი ციფრებით, რეფინანსირება, მასა რამდენი შევიდა, თქვა ლარში და დოლარში როგორ გამოვიდა, რაღაც პროპორციებზე, მაგრამ თქვა შემდგომ რა ოპერაციები ხდება თვითონ ბანკში, ეს არის საბანკო საიდუმლოება. ახლა აღმოჩნდა ან ასეა, ან გვატყუებენ, არ ვიცი რა შეასაკმირო. ეთქობა არც ხელისუფალმა არის ის ეს მოძრაობები, კაცო. აბა რანაირად ბრმა ოთახში ეძებ კურს. ყველაზე კარგი იქნებოდა ბანკისა და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს ერთობლივი რაღაც სამუშაო ჯგუფი რო შეექმნათ, რომელიც მოხდება ფაქტორულ ანალიზს, თქვათ აი 1-დან 75-დან 27-მდე რო დაეცა კურსი. 2-დან 33-ის იყო. ხო, ეს რა თქმა უნდა, დრონდო კურს მიზახი. დიახ, ხო, დღეს ასე. როგორ იქნებოდა, ესე იგი, რა წვლილი მიუძღვის სხვადასხვა ინსტიტუციას, ეროვნულ ბანკს, აღმასრულებელ ხელისუფლებას, ეგზოგენურ ფაქტორებს, თქვა იგივე თქვენ ახსენეთ უკვე საბერძნეთ, უკრაინისა და რუსეთის კრიზისს და ასე შემდეგ და ი გამოჩნდებოდა, რომ აი თქვა იმ მდგომარეობის გავარესების მაჩვენებელს თუ 100% დავიღებთ, ეროვნულ ბანკის წილი რამდენია? 70%-ია, 30 თუ საერთოდ არაფერი წვლილი არ მოიცავს და უბიწო ამ შემთხვევაში. ხო, აი ესეთი ფაქტორული ანალიზი გვჭირდება, მაგრამ ეს ემპირიული დაკვირვებით თქვენ ახსენეთ, რომ ყველა ინფორმაცია ზედ ხელი არ მიგვიწვდება. მაინც ფიქრობ, რომ საკმაოდ დიდი ლობის წილი მაინც ეროვნულ ბანკზე. რა თქმა უნდა, ახლა პირდაპირ კეთახვე ჩემ ბატონსოს. აი ამიტომაც ქცენ თუ ზარმოზარ პატივს თელი საზოგადოებრივ გულწრფელად. აი ხა ნახეთ თუ ინტერვენციის მექანიზმს ავიღებ, რასაც ახორციელებდა ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობა, რომელიც ახლაც არის 11-12 წლებში. ხო? 13-ის პრაქტიკულად. იყენებდა ამ მექანიზმს, ხო? ახლა ჯიუტათი ძახის არ ვიყენებ. ეს ერთი. მეორე, ბევრად უფრო გახსნილი იყო, თქვათ, იგივე რეფინანსირების მექანიზმი იმ წლებში 3-4 წლის წინ, იგივე შემადგენლობის მიხედვით. ახლა ესეც იყურება და აი ხანდახან როგორ არის, იცი, ბატონსოსო გულწრფელად თუ ამბობ ხოლმე, რიგით ადამიანებთანაც ხო გიხდება ურთიერთობა, არ არიან ისინი პროფესიონალები, მაგრამ ერთ რამეს ისინი კარგად ხედავენ, ჯიხურს რა ეწერია, როგორ გამოიკვეთა კიდე ერთი ტენდენცია, ოფიციალური კურსი არის რაღაცა და ჯიხურში ფასი არის ნაკლები.
Ай университетის ჩვენ დედა უნივერსიტეტის ახალგაზრდა დოქტორანტებმა მიანიშნეს რომ საბანკო სპეკულაცია მეტი არაფერია. აი ხა პატარა ბროშურა გამოუშვეს ხარნი გვარები შემეშალოს ახალგაზრდა დოქტორანტები არიან ბატონი ლადოს რედაქციით არის გამოსული. დოგონაძე ჭარაია და ჭარაია. დიახ ხო დიახ ჩვენერი კვლევა ახალგაზრდების ნუ ხა ვერ ვიტყვი რომ ხა ის არის აღმოჩენები გაკეთებული, მაგრამ ახალგაზრდა დასმული აქვს ძალიან სერიოზული და სწორი კითხვა. ამ კითხვებზე პასუხები არავის არ აქვს. მაგ ერთი მომენტია, ბატონო და მიაქცეთ ყურადღება, კანონის მიხედვით ეროვნული ბანკი პასუხისგებელია ინფლაციის მაჩვენებელზე, ფასების სტაბილურობაზე. კი. ხოლო პირდაპირი პასუხისგებლობა ვალუტის კურსთან მიმართებაში ეროვნულ ბანკს არ გააჩნია. ხო და ახლა ზედამხედველობის სამსახურს რო შევგდით რაღაცას იქ მერე აი ეს უშველი სამსაქმეს იქნებ სხვა რამეა კიდე საფიქრო. ამიტომ თავისთავად ფასების სტაბილურობა გახდა რაღაც წმინდა თუ რაღაც ისეთი მაჩვენებელი სუეშენ ეკარვა მაგათ რუსული ჟარგონისტვის და თვითმიზანი. მაშინ როცა ფასების დონე თავისთავად არც ერთ ქვეყანაში არ არის მოსახლეობის კეთილდღეობის კრიტერიუმი და მაჩვენებელი. ყველა ევროპულ ქვეყანაში გაცილებით მაღალია ფასების დონე ვიდრე თქვა სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიაში ან ლათინურ ამერიკაში. მაგრამ ცხოვრების დონეც მაღალია და ფასების მაღალი დონის კომპენსირება ხდება კიდევ უფრო მეტი მაღალი შემოსავლებით. ამიტომ გამოდევნება იმისა რომ ფასები იყოს სტაბილური ეს ფაქტიურად ნიშნავს ლატენტური ფორმით იმ ჩამორჩენის და საწარმოო ურთიერთობების იმ დონეზე დაკონსერვების აკეთ მისრაფებას რაც იმ მომენტშია. ამიტომ ჩვენი მიზანი ფასების სტაბილურობა კი არ უნდა იყოს არამედ შემოსავლების ისეთი წინსრების ზრდა რომელიც გადაასრულებს ფასების ზრდას და უზრუნველყოფს რომ ცალკეული შინამეურნეობა ოჯახი ბიზნესი იქნება თუ კერძო პირი მიიღებს გაცილებით მეტ შემოსავალს ვიდრე მანამდე იღებდა. აი ესე, აი გულდა ნორვეგიაში 1 საათში საათობრივი საშუალო აღზღაურების სიდიდე არის დაახლოებით 48 ევრო, საქართველოში 2 ევროზე ნაკლები. ანუ დაახლოებით 24-ჯერ მეტს იღებს ნორვეგიელი დასაქმებული. სხვათა რომ პირობებში ეს ნიშნავს, რომ ნორვეგიელმა მხოლოდ 2 კილო უნდა იმუშაოს იმისათვის, რასაც საქართველოს მოქალაქეს, ვისაც სამსახური აქვს ბედმა გამომართლა და მუშაობს, მთელი წელი დაშირდება. აი ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმისთვის, რომ კონდეს მაღალი შემოსავლები და არა ის, რომ თქვა ფასები შევინარჩუნოთ, როგორმე მივახცოთ ფასების ნორმას. ეს მოსახლეობის ცნობიერებაში წაისახება და განიცდიან ფასების მატებას, მაგრამ ფასების მატებაზე მეტად ჩვენ უნდა შევძლოთ ჯერ მენტალურად ხელისუფლებამ თავის შეგნით და მე როგორი საზოგადოებასთან მიმართებაში, რომ ვიზრუნოთ ახალი სამუშაო ადგილების ბიზნესის განვითარებისათვის, რომ ჩვენ არ შეგვეშინდეს ფასების მატება. მაგრამ დღეს რა ხდება ეროვნულ ბანკს კანონში უწერი და ფორმალურად ის არის მართალი და ვერ შეედავები. აი ესე, მაგრამ ეროვნულ ბანკს არ უნდა ვიწყდებოდეს, რომ ისინი არა მარტო ჩინოვნიკები არიან, არიან ქვეყნის მოქალაქეები და ალბათ შინაგანი მოვალეობებს გააჩნიათ პატრიოტები და იზრუნონ იმ მასშტაბით, რასაც მათგან ითხოს მათი პროფესიონალიზმი და სახელმწიფო. ადრესო, ახლა რა თქმა უნდა თქვენ მშვენივრად ნათლად აჩვენეთ ახლა რა უნდა გაკეთებულიყო და რას რისთვის უნდა მიგვექცია, მაგრამ უმავდროულად აჩვენებთ კიდე რა აგვა გასათვალისწინებელი. რა თქმა უნდა, თუ შემოსავლების ზრდა უსწრებს წინ ფასებს, ეს იმას ნიშნავს, რომ აღდება თანაბარ შემთხვევაში კეთილდღეობა და ეს არის განვითარების მიზანი, ამიტომ რაღაც შედარებები ძალიან ძნელია. მაგრამ ახლა შევხედოთ, ინსტიტუციებიც კი არ აქვს ამისთვის მზად. ახლა თქვენ ბატონო სოსო ახსენეთ ნორვეგიის მაგალითს და თქვა საათობრივი ანაზღაურება ახსენეთ და მე ძალიან წარედ გამეცინა ახლა და რატო რომ ჩვენ ქვეყანა ვართ არათუ საშუალო საათობრივი ანაზღაურებაზე, ან მინიმალური ხელფასი ერთთვის გამოობაში რაც ავალდებულებს დამკირავებას, ეს ციფრიც არ აქვს განსაზღვრული. თუ არ ვხდები 96 წელს თუ 17 წელს განისაზღვრა ეს 20 ლარის ოდენობით, ზახდნენ დაუბეგრავ მინიმუმს. აი გახსოვთ ჩვენ მეგობარი გოგი კალანდაძე იყო ამ კანონ პროექტის ავტორი. იმის მერე მე მგონი ჩვენ თუ გავიხსენებთ ამას და ასეთ რაღაცებს და ერთი კიდე რასაც 2012 წელს ასე ვთქვათ მივახციეთ
ისე ნახევრად ხუმრობით ვამბობთ ის რომ საარსებო მინიმუმი ცნება გაჩენილიყო როგორც პოლიტიკური ინსტრუმენტი და ამასთან მიგובה თქვა საპენსიო უზრუნველყოფა და ამის გამო უყვარდი ძალიან წინახელისფლებას თქვენ კარგად იცით ეს ბადონს ახლაც დრო არ არის ასეთ პარამეტრებზე ვიფიქროთ ახლა ნახეთ გუშინ წინა შეხვედრაზე ბატონ დავით იაკობიძესთან წამოწია თემა აი ზუსტად ამ მასე ვეუბნებოდი ფასები ზრდა არ არის თავისთავად საშიში რა თუ იზრდება შემოსავლები რასაც თქვენ ხაზი გაუსვით მან თქვა და თქვა შრომის ნაყოფიერება და გავაჩერება და დავით ვთქარი ახლა ახალი საფიქრალი არ გაუჩინო ჩვენს ვერ ახლა სამეზე შრომის ნაყოფიერებას გაიგებენ რა არის ეს ხოიცი კომუნისტური მაჩვენებელი გონიათ ეგ არა იქ ანგარიშობდნენ თურმე კომუნისტები გეგმავდნენ და ახლა მაინც ვიტყვი ხო შეიძლება გავიხუმროთ ცოტა მაგრამ ზარ სიცხის ფონზე ლენინსა გენიალური რამე წალოში ნათქვამი რომ ის საზოგადოებრივი პოლიტიკური წყობილება იმარჯვებს რომელიც ახსნის შრომის ნაყოფიერების უფრო მაღალ დონეს ხო და ხო გენიალური წერა გახსენოთ მაგრამ სიმართლე კითხვა იმ კაცო ამდრო მაგრამ ახლა ეს საფიქრალი რომ გაუჩინოთ ჩვენ ზოგიერთ ეგრეთ წოდებული ექსპერტს და პოლიტიკოსს აი მეორე უფრო ცუდად წაგვიდა საქმე იმიტომ რომ ამის გამ გებს ძალიან ცოტას ხედავ ახლა მაგრამ ფაქტი ერთია რომ ჩვენ ხო ასეთ პარამეტრებზე აღარ ფიქრობთ ანუ სამის ჯელო არ არის ჩვენს ასე ვთქვათ პოლიტიკურ და გინდათ სხვა ელიტებში არა და ესენი არიან ეს არის ამბანი იმისა რომ ჩვენ მართავდეთ ეკონომიკას და ვაფასებდეთ რა პროცესები აი ერთადერთი ბატონოსოს რაც პარამეტრები ისმის ხელისუფლებისგანაც და ეგრეთ წოდებულია ვთქვათ ექსპერტებისგან არის რომ დასაქმდა ამდენი კაცი გაიხსნა ამდენი რაღაც საწარმო და ჯო შიგნით რომ ჩაუყვეთ აბა ერთ ხარის ხობრივი მაჩვენებლები რა არის ამისი როგორ არანია აი ბატონოსოს გულწრფელად მითხარით ამდენი ხმის ხელმძღვანელი ხართ იმს უწყების ეროვნული სტატისტიკა რასაც ერთქვა ეს თქვენი მონაცლებების გარეშე არ შექმნა დამოუკიდებელ საქართველოში იცის ეს საზოგადოება ეს ხო საფიქრალად იყო არა აბა გამაგებიეთ ბატონოსოს ახლა არ არის ეს საფიქრალი ეს პარამეტრი თუ მოძველდა ეს ყველაფერი და მართლა იმ ერთი კაცისა არ იყო ცოტა ტანტრული რო იყო კაცო თა აღარ გვინდაო რა ზურად გვინდა ხა თავარია აქ ვიყოთ კარგათო და რაღაც არ მინდა ხა მეტი გაგცელებო იქნებ ესეც გვაკლი ასეთი ანალიტიკური მიდგომები რო ყოფილიყო და რაღაც ცენტრები რო არსებობდეს ასეთი ანალიტიკური მართლა არა NGO ვიღაცის მიერ დაკირავებული არა იქნებ ეს იწილობიწილოთ ეროვნულ ბანკს თავრობასა და პარლამენტსა არ დამართო აი ამ კუთხით თქვენი აზრი ბატონო შრომის სარგებლობა ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინდიკატორია რომელიც განსაზღვრავს ქვეყნის განვითარების დონეს და შეჯიბრებებთობის კუთხით რა თქმა უნდა რამდენად არის სხვადასხვა ქვეყანა ერთმანეთთან მიმართებაში ვინ წინ ვინ უკან საქართველოს ერთ ციფს გეტყვით თქვა მაინც და მაინც ოპტიმიストური არის მაგრამ რეალობას ასახავს აი ბოლო 10-12 წლის მანძილზე თუ იზრდებოდა მთლიანი შეგაპროდუქტი რა თქმა უნდა ზრდას ჰქონდა ადგილი მისი ზრდის უდიდესი ნაწილი მოდიოდა მომსახურების სექტორზე. რეალურ სექტორში ზრდა იყო გაცილებით თითქმის სამჯერ უფრო დაბალი ვიდრე მომსახურების სექტორში. ანუ როცა ახლა ვაპელირებთ რომ აი ჩვენ გაგვიზარდა მთლიანი შეგაპროდუქტი ესეთია მის მოცულობა, თუმცა ახლა თემას ცოტა გადავხვე, სტატისტიკა მომსახურების აღწერით საშუალება მოგცა რომ თითოეულ ჩვენთანგანზე მთლიანი შეგაპროდუქტი გაცილებით მეტი გამოსულდა. 17.7%. აი ეს მაგრამ ფაქტი ის არის რომ აი ზრდის დიდი ნაწილი თითქმის 4-5 მოდიოდა მომსახურების ხარჯზე. თუ მომსახურების გამოიცხოთ, ზრდა იყო ძალიან მოგზალებული. საშუალოზე და მაგალითად ბოლო 10 წელიწადში დაახლოებით 75% იყო აქედან რეალური სექტორი გაიზარდა 38% მხოლოდ. იმის თითქმის ნახევრით. აი ესეთი მდგომარეობა. აი ეს არის ის, რომელსაც ქვია კვალიფიციური ანალიზი და სამწუხაროდ შეარაღებაში კარგი გაგებით მარტივ თვალსაზრისით ესეთი ინდიკატორები და პარამეტრები ხელისუფლებასაც კი არ გააჩნია რომ და ახედან გამომდინარე რა თქმა უნდა იმ ეგრეთ წოდებულ არასამთავრობოებს რომლებიც რაღაცის თუ მავანის თუ იმის შემკეთები დავალების შემკეთები არიან იმათვის ეს შეარაღებაში არც იქნება ხო გასაგები ასე რომ ესე ძალიან დასაფიქრებელი რამეა და შეიძლება ახაც ვეძებოთ სათავეები მე ვიტყოდი აი პრიმიტიული შეცდომებისა რომელიც ჩვენ მოგვივიდა თქვა იგივე ლართან მიმართებაში და იგივე თქვა ამ იწილობიწილოსთან ეროვნულ ბანკთან და ერთის მოკლე კითხვა და ამით ეროვნული ბანკის თემა დღეს დავასრულოთ ერთის აი ეს მე ყველა ჩემს ძვირფას სტუმარს
ბატონოსოს ვეკითხები ასეთ რამეს, ესე მოსაზრება ჩვენი, რომ ამბობთ, რომ აი ესეთი გაყოფა ინსტიტუციონალური, ეროვნული ბანკი და რაღაც ზედაპყვეთობის სამსახური ხო არ ასუსტებს საკუთრივ ეროვნულ ბანკს, ეს ერთი და შემდგომ როცა უფრო დიდი გამოწვევები არ არის გამორიცხული იყოს ქვეყანაში, ჩვენ სამშობლოში, ასეთ დროს მე აღარ მოიძებნოს ერთი ვიღაც კონკრეტულად პასუხისმგებელი და ხო არ იქნება ურთიერთ გადაბრალების ნოყიერი საფუძველი და შესაძლებლობა ასეთი დაყოფის და გაყოფის შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ერთიანი ცენტრალიზებული ხელისუფლების ნაცვლად გვექნება ფაქტობრივად ესეთი ავტონომია, რომელიც აბსოლუტიზმისკენ მიისწრაფის, ეს რა თქმა უნდა ასუსტებს ეროვნულ ბანკს ერთით, მაგრამ მეორე მომენტია კიდევ, რომელიც საფრთხის მატარებელია. გარე ფაქტორები ჩვენ მე უკვე ვახსენებ, რომ ფინანსური ინსტიტუტები, პოტენციური ინვესტორები თვალყურს სადავნებენ ზოგადად ქვეყანაში, თქვიან ფონდს, საინვესტიციო ფონდს, ასევე იმ დამოკიდებულებას, რასაც ხელისუფლება ამჟღავნებს საბანკო სექტორის მიმართ. ეს არის ძალიან ისეთი ფრთხილი, დელიკატური დამოკიდებულების თემა, ამიტომ ნებისმიერი ნაჩქარები, თანაც სწრაფი ცვლილებები, ხან ერთი, ხან მეორე მიმართულებით, მე არ მაქვს მხედველობაში ბოლო გადაწყვეტილება. ან წლების წინ ეტყვე ხან ხდებოდა გამოყვანა, ხან შეყვანა და ასე შემდეგ, წლების მიხედვით ეს ქმნის გარკვეულწილად სკეფსის იმ ინსტიტუტებისადმი, რომელიც მოქმედებენ ქვეყანაში, არამარტო საბანკო სექტორში და გარკვეულწილად ფრთხილი დამოკიდებულების საფუძველს. ამიტომ ეს გარკვეულწილად პირდაპირ უთხოვს საბანკო სექტორის ავტორიტეტს და ირიბად ზოგადად ქვეყნის ინსტიტუტებს და მის მთლიან ერთიან იმიჯს. ამიტომ არის ეს საფრთხილო ესეთი გადაწყვეტილებების მიღება. მეტადრე ბატონოსო საზოგადოების მეხსიერებაში საკმაოდ ნათლად არის შემონახული, ვთქვათ, გოცირიძის პრეზიდენტობის დროს როგორ გამოიყო ზედამხედველობის სამსახური, გოცირიძის გაშვებით, ის მხოლოდ ორი წელი იყო ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და როგორ მოხდა ის, რომ ისევ დაუბრუნდა ეროვნულ ბანკს. ანუ პოლიტიკური მანიპულაციები ამ თემების სათამაშო არ ახალია, როგორც იტყვიან ჩვენ სამწუხარო ჩვენ სახელმწიფოში და მეც აღარ გავაგრძელებ ახლა ამაზე, იგივე წრეზე ხო არ დავდივართ ახლაც. ახლა იმის ნაცვლად, რომ ცვალოთ პერსონები, ცვლით ინსტიტუტებს. ხა ესეთი არის და ამიტომ აქედან გამომდინარე უფრო ცუდი დასკვნაც არის. ინსტიტუციებმა უნდა მართონ სახელმწიფო და არა ინდივიდებმა. თუმცა ინდივიდის როლის გამორიცხვაც, აგეთ თქვენ ბრძანეთ ამ საუბრის დასაწყისში, არ შეიძლება არ გამოირიცხება, მაგრამ პრიმატი მაინც უნდა კონდეს, რა თქმა უნდა, ინსტიტუციას. ბატონოსო, ახლა კიდევ ერთ საკითხს მივადგენთ. ახლა ჭერმა თავი არ დამალაო, როგორც იტყვიან. ახლა ჩვენც აქ არაერთხელ გვითქვამს, რომ თქვენ ფრთხილობდით ამ თვალსაზრისით და ამბობდით, რომ აი ახლა იცით რა, შეიძლება გახდეს პრობლემური ტარიფები. თქვათ, ინფლაციაზე როცა ამბობდით და მივანიშნებდით, ახლა იქაც ვამბობდით ჩვენ, არის საერთოდ მეთოდი, თუ კარგი და ძლავრად მოქმედი ინსტიტუციები გაქვს ქვეყანაში, ინფლაციას ხელოვნურადაც იწვევენ ხოლმე საჭიროების შემთხვევაში და ინფლაციურ ეფექტსაც ღებულობენ, მაგრამ ხანგრძლივი პერიოდით არა. მაგრამ ამას, როგორც იტყვიან, ძალიან რაფინირებული და ძალიან მოქნილი სახელმწიფო ინსტიტუციები და მექანიზმები ქვია და ახლა მე დათქვე ვერ ურჩევთ ხელისუფლებას, აი გამოიწვიოთ ხელოვნური ინფლაცია, ვერ მართავენ და შეიძლება უარეს შედეგამდე მივიდეთ, იმიტომ ეს კი არა უმარტივესი რაღაცა ვერ არის მართული, რომ უბრალოდ კითხვაზე, მარტივ კითხვაზე პასუხი, სარეზერვო ფონდი გაქვს და კაცი გეუბნება, რომ მე ამას არ გამოვიყენებ ინტერვენციისათვის. და ახლა ის ვერ გადავტეხეთ და ახლა კიდე ასე რომ ეს ვითომ არ გვითქვია ზურფასო აღრევლება, აღარ ჩევას შეისახით აღარ ვაძლევთ არავის. თუმცა ესეთ მექანიზმებიც არის, ხომ გააჩნია სახელმწიფოებრიობის რა დონე გვაქვს და რა ინსტიტუციები გვაქვს. მაგრამ ფაქტი ერთია, მივადგეთ ახლა ამ საკითხს. ახლა როგორც არის ცნობილი, ბატონოსო, ხვალ იწყება თელასის განაცხადის ასე თვათი შესწავლა, აკაც ნათელია პრინციპში რა, რა მიმართულებით იქნება გადაწყვეტილება მიღებული და ამ დროს კეთდება განცხადება, აი მივადგეთ სოციალურად დაუცველებს გავუკეთებთ რაღაც კომპენსაციას, მაგრამ
აი კომპენსაცია ბევრს რო სხვას დაჭირდება კიდე და რა რაოდენობით და როგორ ეს ხო არ ვიცით და ენერგო ტევადი დარგებისათვის ეს არ იქნება მთლაც ასეულობ კიდე. აი თქვენი შეფასება და იქნებ ისტორიიდან შევხედოთ ასეთ დროს რა და რას იყენებენ რა მექანიზმებს იყენებენ ხელისუფლებები. ახლა თბილისის ბედი ასე ვთქვათ ტარიფების მომადებს ფაქტობრივად გადაწყვეტილია. იმიტომ რომ ენერგოპრო ჯორჯიეს ხაზით მოხდა ის ყველაზე მრავალრიცხოვანი კონტინგენტი ყავს დაახლოებით 551000 აბონენტი ყავს თბილისს 340000-მდე ყავს და ახლა რამდენს მოითხოვენ და როგორ დათანხმდება ან რამდენზე წავა ესე მეკი აქ ფაქტობრივად მე შეგვიძლია ზუსტი ციფრები დავასახლოთ მაგრამ მაგრამ მოსალოდნელი ზრდა რო არის შეიძლება თქვა ცალსახად იქნება ახლა რაც შეეხება სოციალური დაუცველების დახმარებას. ის თანხა ის 20 მილიონი მე ახლა არ მინდა იმის შევაში უნდა დავზაფრო, მაგრამ წელზე გადაანგარიშები და ყოფა ახლანდელ დაბლ შემოსავლიანთა კონტინგენტისთვის კათოლიციური დახმარებას უსინდრებს დაახლოებით 1.7% დონეზე. 1-თვის დონეზე 12-თიდან. ხო, აი მასია საქმე, ეს ერთი. მაგრამ მეორეც არის კიდევ ერთი ის არის რომ ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში ქონდა დაბალი ტარიფები. მე სპეციალურად დავინტერესდი ჩვენი მეზობელი თურქეთის და ევროკავშირის და მარტო ევროკავშირის ერთ ქვეყნების მიხედვით და აი თუ ავიღებთ საშუალოდ ევროკავშირის მაინც რადგანაც ჩვენ ესე იგი უყარს შედარება და ეთქვიან ასოცირების ხელშეკრულება და ყველა სამთავრობო დაწესებულების წინ და მართლის კაბინეტში ევროკავშირის დროშა ფრიალებს დღეს დენის ტარიფი ჩვენთან არის ევროკავშირის დონის მესამედის დონეზე. უფრო სწორედ, ხედავთ 2014 წლის ბოლო პერიოდი. და იმის შემდეგ ლარი კი არ გამყარებულა ევროსთან პირიქით დაეცა. მაშინ იყო კურსი 2.33 და ახლა არის 2.5 და მეტი. ესე იგი ფაქტობრივად ის თანაფარდობა კიდევ უფრო დაბლა ჩამოვიდა. ანალოგიური მდგომარეობა გასთან, გასთან 26.5%-ის დონეზე ვარ ევროპის საშუალო მაჩვენებელთან შედარებით. ასეთ პირობებში ენერგეტიკა როგორც ასეთი დარგი საქმიანობის სფერო ბიზნესის პოტენციური გამოყენების ადგილი აღიაროთ რომ კარგავს ინსტიტუციო მიმზიდველობას იმიტომ რომ შეუძლებელია უცხოური ინვესტიციები განხორციელდეს დარგში სადაც ფასები არის საშუალო ევროპულზე სამჯერ დაბალი არ არის პერსპექტივა მათი ზრდის და როიტყვიან მოგების სიდიდე აქეთა მცირე იქნება ამიტომ ჩემი თეზისი რომ ჩვენ უნდა ვიზრუნოთ არა ტარიფების დაჭერაზე, არა ფასების დაჭერაზე, არამედ გარკვეულწილად შემოსავლების ზრდაზე, აი პირველ რიგში შეეხება აღნიშნულ სფეროს. ჩვენ ვერ შევძლებდით დიდი ხნის განმავლობაში დენის ტარიფების შენარჩუნებას და ეს მოსახლეობა უნდა იცოდეს. ეს არის რეალობა. მეორე საკითხი რამდენად სამართლიანად არის და როგორი წილი უკავია განაწილების სეგმენტს აღნიშნული ტარიფების ფორმირებაში. იქნება იქ არის ვეთქვე საკმარისი მსუყე რესურსი იმისათვის რომ ჩვენ არ წავიდეთ ეს უკეთ მატებაზე და პროპორციები ვთქვათ წარმოებლებსა და დისტრიბუციას და განაწილების ქსელშორის იყოს სწორედ წარმოებლების სასარგებლოდ და არა განაწილების სექტორის სასარგებლოდ. იქ ფიქრობ რაღაც რესურსების აკმარისად არის და შეიძლება და მათი თუმცა როგორც იტყვიან ბატონო სოსო ამაზეც რომ კვალიფიციური ანალიზი გააკეთო ადამიანმა ბანკებისა არ იყოს ისევ ერთ პრობლემად ეს არის კომერციული საიტი მგონია თელას ის ენერგოპროსი და აშენება ვეღარ მოიძებნა ხალხი კაცო 10 კაცი ვერ მოიძებნა ამ ქვეყანაში რომელსაც ეს აი ეს ვთქვათ დობის მანდატი ექნება გდევა პარლამენტის მხრიდან რაღაც ფორმით რომ თქვას ვიღაცამ რომ ეს ასეა და დაიდოს რაღაცა აი გახსოვთ ბატონო სოსო თქვენთანაც გითქვია ეს ლარიზი ძალიან ზიგზაგები რომ ხტუნვა დაიწყო იქით აკეთა სულ ამაზე იყო საუბარი რომ ინფორმაცია არ გვაქვს და აკეთან ჩვენ ვეუბნებოდით რომ აი მახსოვს მაგალითად აი თქვათ პარლამენტში თავდაცვის კომიტეტში არის ნდობის ჯგუფი რომელიც არის დეპუტატებისგან შედგება ოპოზიციისგან ხელისუფლების წარმომადგენლები და აი ეცნობიან ადამიანები იმ საიდუმლოებას რომელიც ახლა მე დათქვენ არ უნდა ვიცოდეთ უთხარი რომ ახლა რადგან ვერ არკვევ თავს ერთმანეთს შექმენით დროებით 10 კაციანი დობის ჯგუფი შემოიყვანეთ პარლამენტარები დაუშვათ ოპოზიციიდან ხელისუფლებით და ერთი ხუთიოტე ექსპერტი პროფესიონალი ვინც ეს საქმე იცის და თქვენთვის მაინც გაიგებთ რა ხდება ამ საბაგო საიდუმლოების უკან და რა ფაქტორმა გამოიწვია ლარის ზიგზაგები იმით რომ ოფიციალური სტატისტიკა ბატონო სოსო რაც ქვეყნდებოდა არც ინვესტიციებში და არც ხომ ფაქტორებში არ იყო ის რომელსაც შეიძლება და ასეთი შედეგამდე მიეყვანა ეროვნული ვალუტა
აი ესეც ვერ გააკეთე. ახაც იგივე სტან გვაქვს, მე მგონია საქმე თქვენსა მაგალითად ბუნებრივი ახლა ჩვენ პასუხისმგებლიანი ადამიანები ვართ და ხარი ხარალეზე მე ვერ ვიწყვით ვერ თქვენ ვერც მე და ვერც სხვა ჩვენი კოლეგა პატიოსანი ჩვენი მეგობარი და პროფესიონალი რომ აი ამდენით უნდა იყოს ახლა ხო არ დავამსგავსები ზოგიერთს ახლა ძალიან პოპულარული რო კაცი იძახეთ მო დათვლი მაგ ტარიფები მესამე ვეუბნები ახლა დღეს ამ სტუდიიდან ვეუბნები კაცო პატრიოტი კაცი თუ ხარ ძმაო პატრიოტები აი რევოლუციონერები პროკლამაციებს ავრცელებდნენ და მიდიოდნენ რისკზე არ გაქვს ბატონო პროკლამაცია აგერ მოგზანდით და აქ გამოგაფენიებ თუ ეს მაგრამ მე ხო ვიცი რომ არ გაქვს დათვლი აი ეს იმდო ვერც დაითვლი და ხა ვიღაც აკე აღებული ასე რომ აი ესეც პრობლემური ხო გახდა ბატონოსაც ხო არის კიდევ აქ სხვა გზებიც მაინც და მაინც ახლა ჰიდროელექტროსადგურებისა და თბოელექტროსადგურების გარდა არსებობს ენერგიის არატრადიციული გამოყენების საშუალებები ქარის მზის ენერგიის გამოყენება ძირია ეს ტექნოლოგიები ახლა შემოდის ჩვენ მომართულებით ახლა მომდი დავიწყოთ მუშაობა და რა თქმა უნდა და არის რაღაც ქარის ენერგიაზე რაღაც დაიწყო შემდეგ ცირე ჰესების მშენებლობას არ ვაქცევთ სათანადო ყურადღებას საქართველოში 26000 მდინარეა ცალკე ღელეზე მახსოვს როცა კოდერის ხეობაში მეტნაკლებად წესრიგი იყო 2006-08 წლებში იქ რეპორტაჟები მოდიოდა იქ ცნობილი ჟურნალისტია გალის რაიონიდან ეკეთებინებათ კაპიტან ატო კურსანტია და ასე რომ თითქმის აი ყოველ 2-3 მეზობელს ჰქონდა მცირე მიკროჰესები და ოჯახები ბარაგდებოდნენ საკუთარი ელექტროენერგიით. ბატონი მე რა ჟურნალისტი იყო ერთ ვერთო გვარი გამორჩ ატირაშებდა ამას აი მცირე მერაბერაძე დიდებული კაცი აი ასე რომ იყო ახლა განა ის მდინარე ახლაც ხო არის ზღელი ახლაც ხო არის რა თქმა უნდა ამემართულებ შეიძლება აი ხა თქვენ ამ გახსენებაზე აი რა გამახსენდა ბატონოს ოსო პერიოდი რაღაც კონსულტანტობდი ენერგო პროექტებში რაღაცას ასე ვთქვათ ხიდიდი ცოდნას როგორც ითქვიან ხო და ესეთ რამეს წავაწყდი რუკას და 60-იან წლებში შემუშავებული ენერგეტიკული რუკა საქართველოს და საოცარი ნახე კაცო ოტობაიაში ჩემს სოფლის გვერდზე მართლა ღელე ჩამოდიოდა და ის იყო რუკაზე დატანებული და გათვლილი იყო მისი სიმძლავრე 0.3 მეგავატი სამა ჩენახული სამაკ ჩემ ბიბლიოთეკაში სურათი გადაუყვი ანუ ამაზე მაშინაც ფიქრობდნენ ხო და დაოცილავ ამაზე ფიქრი კი არა კაცო 90-იანი წლები და ვერ გადაგვიწყვეტია ეს ხუდონი უნდა ავაშენო თუ არ უნდა ავაშენო მე ვიცახი ბატონოსაც გულახდილად რაც ზიანი შეიძლება და ხუდოს მიეყენებია ეკოლოგიისათვის მის 80% მიყენებულია გვირაბები და ისინი გაშენებული ათხრელია უკვე და კონსერვაციის ფული ჩვენ არ აქვს და ის აკეთებს აზიანებს ახალ ბუნებას მესმის კი ბატონო ყველას აზრი მოისმინე გაიგე გაითვალისწინე მაგრამ გადაწყვეტილება ხო უნდა მიიღო ხან ვიცახი სახელმწიფო უნდა აშენოს ეგა ხან ვიცახი ვიღაც აშენ იდეა მაქვს ხათაშვილის ეგეთ ბატონოსაც რომ მოსინ გამოვაცხად სააქციო საზოგადოებად და იქნებ თვითონ საქართველოს მოეძებნოს ამის რესურსი და ავაშენოთ ხუდო თუ დაფინანსების პრობლემა არის აი საოცარი ციფრია ბატონოსო 0.4% სააქციო კაპიტალის ხელმოწონა საქართველოს ანუ ფაქტობრივად ეს ფორმა არ გამოიყენება და მე ვიღაცა გემტკიცებს რაკამე დემოკრატიული სახელმწიფო მინდა ავაშენო და მცირე და საშუალო ბიზნესი უნდა განვავითარო რანაირად დალოცული შვილებო რა თქო მესაკუთრეები აღარ აქვს ამ ქვეყანაში და რანაირად უნდა აშენო გამაგებიეთ ახლა ცოტა აუწიეთ ცოტა თამასა ამ შემთხვევაში ჩვენ გამოვიყენოთ ეს ბატონოსოს ჩვენი აზრები ემთხება ეს არ მაქვს მოვიდოდი მანამდე რეზონანსის კორესპონდენტს მივეცი ინტერვიუ და ერთ-ერთ ასპექტად ესეც აი ტელეპათიური საქო მე ამბულად არ ხუნდა ეგ საკითხული მაგრამ ასე ჩვენი აზრი კი არ არის მარტო ესა ბატონო ბევრი ფიქრობთ ეკონომისტები ასე რომ რატო არ ვიყენებთ ამას დაუცილებლად ეკონომიკური აზროვნება ნიშნავს რაციონალურ აზროვნებას იმ რესურსების გამოსაყენებლად რომელიც მოცემულ მომენტში აქვს საზოგადოებას ბიზნესს თუ კერძო პირს და ჩვენ უნდა ვეცადოთ რომ მის მწირი რესურსები რაც დღეს საქართველოს გააჩნია იქნეს მაქსიმალურად გამოყენებული ისინი არ იყოს გაყინულ მდგომარეობაში და გვაძლევდეს სარგებელს შედეგს ამაზე უნდა იყოს მთელი ძალისხმევა მიმართული და ხელისუფლების ამოცანა კიდევ არის რომ ხელი შეუწყოს ადამიანს აღნიშნული ნაბიჯის თავმად გადადგმაში ესე იგი მოახდინოს მისი წახალისება გარკვეული ეკონომიკური სტიმულების შექმნა სამისოთ ასე და უფრო დიდიც ბატონო სოსო ახლა ხუდონზე რა ბოლო-ბოლო მე იმედი მაქვს მე იმედება ახლა კალაძე ბოლო სპორტსმენი კაცია და გამბედაობა ეყოფა და რისკი
მის ცხოვრება დიდი ფეხბურთის თამაში ურისკოდ არ არის და მგონი ახაც გარისკავს ამას და მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, რაც მისაღები და დაიწყება, აშენდება და სხვა. ეს ერთი მასიურად არის ეს ყველაფერი დასაწყები, ის რაც რესურსი გვაქვს ჩვენ. მეტიც აი ბატონოსოს იგივე თქვენ ბძანეთ ახლა და გამახსენდა მე ეს ახლა. საუბარი იყო თქვენ მზის ენერგიის, ქარის ენერგიის გამოყენებაზე და ასე შემდეგ. და მე კარგად მესმის, დაიწყო ახლა პროექტი, ადგილი არ მახსოვს, ვერ ვიხსენებ თუ კონკრეტულად ამაზე არ მომზადებულო, მაგრამ არის რაღაც ამ მშენებლობა დაიწყო. ნახე ახლა როგორ მოხდა? იმ წუთში გამოჩნდნენ ოპონენტები და ეს არ გვინდა. რაღაც მიზეზების გამო, იმის გამო, ამ ესე იგი რა ხდება, იცით ბატონოსო, ციცი კოროები მომრავდა საქართველოში. სამცხეობით. აი ეს სისუსტეა ხელისუფლების. მეტი არაფერი. კიდე ერთხელ ვიმეორებ, კი ბატონო, მოусმინო უნდა თმენის უფლებას და ვალდებულებას, უბრალოდ ვალდებულება ხელისუფლებას, მაგრამ ზანამდე დაოცილიშვი. ახლა თუ მთელი მსოფლიო მიდის ერთი გზით. ხო, შენგი და მაინც ამაზე რაღაც სხვა გზა ვერ წახვალ. ვე არ გამოგიო. ეს საქმე და ამიტომ აი ცოტა უფრო მკაცრი და გადაწყვეტილებები უნდა იქნეს მიღებული, იმიტომ რომ ახლა ვიხსენებ ამას ხშირად გულის ტკივილი ბატონოსო და მე და თქვენ ახლა იმ თაობის ხალხი ვართ, გვახსოვს ძალიან კარგად. ჯო, რანაირად მავნებელი უნდა იყო კაც შენი ქვეყნის. თუ ყოფილი საბჭო და კავშირის ნარჩენები რჩებოდა უკვე, რომლის რესურსით შენ ხუთონს ამტავრებდი უკვე. ხო გვახსოვს ყველა, ვიღან წვანე იყო, ყვითელი იყო თუ რა ვიცი, მრავალფეროვანი იყო, აღარ გავიგე ვინ რა იყო, მაგრამ ეს ხომ დაუშვით ეგ შეესწრო. თუ არ გვახსოვს ეს საზოგადოება, მე და შენ გვახსოვს ძალიან კარგად. მაშინ ეს საბურავებს რომ წავდით თბილისში ქუჩებში და ვიღაცები რევოლუციებს რომ აწყობდნენ, არიდებული გვექნა ასევე და ყველა ის რესურსი, რომელიც გვაქვს გამოსახანებელი და ვერ ვიხენებ და ეს შეესწრო, მე მიგვიყვანს ასეთ რაღაცეებამდე და აი ციციკორის შემთხვევით კი არ გვხსენებია. არის კიდევ ერთი მომენტი მანდა, ესე იგი მე ვთქვი რომ აქცენტი უნდა გადავიდნენ თქვათ შემოსავლების ზრდაზე, მაგრამ ეს გზალბადიანი პერსპექტივა და ერთი ნახტომით ესე რომ მოხდება, ამას გარკვეული პერიოდი დრო შეიძლება, მაგრამ აი ფასალმოქმის საკითხი იგივე ენერგორესურსებზე შეიძლება, ესე დიდიას გთავაზობ და გავხდოთ მსჯელობისაგანი თქვენთან ეკონომისტები მოდიან. დიდი შეამოდი. აი ახლა დღეს რა ხდება? ელექტროენერგიის რეალიზაცია ქვეყნის შიგნით იბეგრება დამატებული ღირებულების გადასახადით და ქვეყნის გარეთ გადის დღეგეს გარეშე. იქნება შეობრუნოთ აბსოლუტურად საპირისპიროდ. ესე იგი ქვეყნის შიგნით მომხმარებელს მივაწოდოთ დენი დღეგეს გარეშე, ხოლო ქვეყნის გარეთ საქართველოს ახლა სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წევრი ქვეყანაა და იქ როიტყვი თავისუფალი მანევრის საშუალება არ არის, მაგრამ აი დავარქოთ ამას არა გადასახადი, არამედ გარკვეული მოსაკრებელი. ჩარცე ხოდა გავაკეთეთ ჩვენ წლების წინ. დიახ, დიახ. ტონაზე ქონდა 120 დოლარი გადასახადი. აი დავაწესოთ ელექტროენერგიის ექსპორტზე მოსაკრებელი, რომელიც ფიქრობ ბოლომდე ვერ ჩაანაცვლებს იმ დანაკლის, რაც ვთქვათ, დამატებული ღირებულების გადასახადის სახით შედის ბიუჯეტში, მაგრამ გარკვეულწილად სოლიდურ იმას კომპენსაციას გააკეთებს. ეს რას მოგცემს, რომ ქვეყნის შიგნით ენერგორესურსი გაიაფტება. შესაბამისად, რეალური სექტორის წარმომადგენლებს გაუჩნდება დამატებითი სტიმული, რომ პროდუქციის იმპორტი კი არ მოახდინონ, არამედ მოხდეს მათი წარმოება ადგილზე. გაჩნდება ინტერესი ინვესტორებისათვის, რომ საქართველოს შემოიტანონ ნედლეული მაკომპლექტებელი ნაწილები და IAP ელექტროენერგიის გამოყენების ხარჯზე აწარმოონ და საქართველოს და გაიტანონ არა IAP ელექტროენერგია, არამედ IAP ელექტროენერგიის ხარჯზე წარმოებული პროდუქცია. აი აქ არის გარკვეული რესურსი და ამიმართულებით თუ ჩვენ მოვახდეთ გარკვეულ მენტალურ გარდაქმნას, ცვლილებას, ჩვენ შეგვეძლება უკვე არსებული რესურსების პირობებში მეტი სტიმული და გაქანება მივცეთ ეროვნულ ეკონომიკას. ამიმართულებით უნდა ვიფიქროთ და ვიმუშაოთ, თორემ მარტო ტრადიციულ სქემებში მოხვდება, რომ აი ზამთარში ჩვენ გვაკლია ენერგორესურსები, ზაფხულში მოჭარბებულად გვაქვს და ასე შემდეგ. ესე ტრადიციული მიდგომებით ჩვენ რო იყვენ ჯადოსნურად ვივლით ერთ და მომე წრეზე. აბსოლუტურად კრეატულად უნდა მივიდეთ პრობლემას. ბატონო, მე ახლა პირველივე რეაქცია ჩემი ეს არის, რომ ეს არის მართლა ჩემთვის ძალიან საინტერესო იდეა. მე ჩემი დამოკიდებულება მაქვს საერთოდ დღგესთან, როგორც მაჩვენებელი ახსო იცი საზოგადოება, ამ ნაწილმა იცი ეს 58 წელს არის მოგონილი ფრანგების მიერ თავის დროზე და შორს წაგუყვანს ეს რა მიზნით როგორ არის, მე შემორჩა ეს. მაშინა ძალიან ბევრი მოცე დაავდეგე ყავდა ამ სხვათაშორის და შემორჩა ან გასაგებია, მაგრამ აი ამ ნაწილში ხა გამოყენების არის მშვენიერი იდეა, მაგრამ აი პირდაპირ ამ წუთას რაც კონტრარგუმენტივით გამიჩნდა ბატონოსო, გამოყენების თავს არის.
ჩვენ სამწუხაროდ ახლა ისევ არ გვექნება მასალა რის იცით ჩვენ ბალანსიც არ აქვს ენერგეტიკულ საქართველოს შეცმეთ ამიტომ აი გამაგრება ახლა ამისი აი ფისკალური ნაწესი როგორ აიცახება ეს რანაირად აი ეს ციფრებიც იქნება მოსაძიებელი და აღარ იქნება აი მე რეიტყვა ეს იმის აირულება ეს არ მოდი იქნება ამაზეც ერთად ვიფიქრო ბატონო სოზ და მე ახლა როგორც თქვენ კოლეგა და მეგობარი ნამდვილად გაძლევთ პროფესიონალ კოლეგიალურ პირობას რომ აქ როცა პროფესიონალი ეკონომისტი იქნება და ამ ნაწესზე ვილაპარაკებთ ეკონომიკისა მე აუცილებლად ამ მოცანას დავსვამ და მის ასვსაც მოვასმენიებ საზოგადოებას ეს არ არის ესეთი ჰარი ჰარალები თქვენ ზარჩევიათ ნაფიქრალი გაქვთ აი მე მართალი გითხრა ძალიან მომწონს ყოველ შემთხვევაში იცით რა არ შეიძლება ნორმალურ ადამიანს არ მოგწონოს რაღაც იდეები შემოდის სამჯელოდ საფიქრალად და სააზროვნოდ და მერე სამოქმედოდ თორე ამ დაშტამბულმა აზროვნებამ ну მართლა წალეკა ეს ქვეყანა და აი ახლა ამას რო თავი დავანებოთ ენერგეტიკას ხო ახლა აი სხვა სფეროს გითხრათ რომელიც უფრო მთქმელია და ზეგ უფრო მთქმელი იქნება ამ ქვეყანსაც თურმე საქართველოსი საპენსიო რეფორმას არ ვიწყებთ იმიტომ რომ დასაქმებული არ ყავს დასაქმებული ყავს ცოტა მე მეკითხები რომ სულ ასე იქნება და ხვალდასე რო დაიწყებ კიდე უარესი გექნება არა არა აი არგუმენტი როგორია ახლა ეს მაგათ უნდა მოსმინოთ ის ძველი პრიჩა, როდესაც ახალგაზრდა დედამ ვკითხა ბრძენს, რომ რახნიდან დაიწყო შვილის აღზრდაო და რახნისა სამი დღისა და ორი დღეობა და ორი დაგვიანია თქო. ასე ესე და აქ 20 წელია დაგვიანებული. არა, უბრალოდ ხომ ეს არის აი ესეთი აზროვნების ის კლიშეები რა, მართლა რაღაც ვიღაცისგან შემოტანილი. ან როდესაც ამბობ რომ აი რაღაცის რეგულაციაა საჭირო, რაღაც პროცესი არ მიდის ისე და რეგულაცია. აი იმ წუთში ახლა თუ მე მეტადრე თუ ჭაღარაკაცი ლაპარაკობს ამას ბატონსოსო ხო გამზადებულია რა. აი კომუნისტია. მერე ახლა თუ რაღაცის სპეციალისტია ადამიანი, ან შევარნაძის დროს იქნება ნამუშევარი, ან გამსახურდიას, ან სააკაშვილის, ან ახლა ივანიშვილის და ასე იქნება ხო სხვანაირად როგორ იქნება ეს? აი გამზადებული იარლი კიდე. აჰა, აი, აი ის აი. ხალხო, მოდით ეს ამას თავი დავანებოთ, ნუ აზრით ვიმსჯელოთ. აი თუნდაც იგივე პენსიებზე ახლა. ახლა რა გონიათ ამათ რომ საქართველოს ასე იქნება, ეს სულ მოწყალების მექანიზმი იქნება, თუ ასე იქნება, ვისაც რა მოუნდება ისაკეთოს, ვერ იქნება და რასაც მეც გადადებთ ამას, მე ხო უფრო ძნელი და ძნელი გასაკეთებელი. ეს უბრალოდ მაგალითსაც გავიხსენე. ასევე არის ხო სხვაგანაც, სადაც ისეთი იგივე კლიშეები გვაქვს. აი თუნდაც იგივე აი მცირე და საშუალო ბიზნესთან მიმართებაში, ხო? დალოცულებო, ყველანაირად ვაღიარეთ კანონში, აი ახალმა ხელისუფლებამ პროგრამაში ჩაწერა. ეხა დამისახელოს ვინმე? რა ხელშეწყობის ორგანიზირება ტარდება მიზნობრივად მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებისას. ახლა ის ფონდებიც რაც შეიქმნება, ბატონოსოს ხო ყველა მიც რა ვინმე ვართ ამით საბოლოოდ მაყოფილი. მე არ ვამბობ რომ ცუდია, კარგია, მაგრამ ბარიერები გაჩნდა. ბარიერები ამ ფონდებსა და მოყარებელ შორის ბანკის სახით. მაგალითად, აი ჩვენს მეზობელ აზერბაიჯანში მსგავსი ფონდია შექმნილი, რომელსაც პირდაპირ ეკონომიკის სამინისტრო უშვებს ბენეფიციარად. აი ამ აღარ ჩაუყმავდი, მე ამაზე კიდე ერთხელ მოვიწვევ ბანკსოსო ბაჩიაშვილს, ყავდა აქა თქვენიც თუ ჩვენს ყველა მეგობარი და ამ მექანიზმს გავშლით კიდე ცოტა სერიოზულად. სოსო არის ის კაცი, რომელსაც დაეჯერება ასეთი რამეები, სამჯერ დაებრუნა კაცმა მინისტრის პორტფელი და სწორედ ამ სფეროშია. ერთ-ერთი ცოცხალი ენციკლოპედია ყავს და კიდე კაი ეროვნულ ბანკში იმოსა. სანდოს ციგნი გამოსახა. კი, ერი და ეკონომი, წინვალე და ამ თემას გავაკეთებ. უბრალოდ ვამბობ, ასე რომ აი ესეთი სააზროვნო რაღაცები არის ამ ქვეყანაში და ერთიც ახლა ჩვენი დრო მიდის. ყველა ვიძახით ბატონოსოსო რომ დიდი ინვესტიციები გჭირდება სხვანაირად არ იქნება. და მაგალითად დიდი მოლოდინი არის ანაკლიასთან მიმართებაში, ხო? ციფრები ცახელდება. აი კარგი, სწორედ სექტემბერში უნდა გადაწყდეს იმ სამი კომპანიიდან, რომელიც გასული არის ბოლოში, ვიღაც რომელიც საქმე უნდა დაიწყოს. მაგრამ მე მგონია რომ აი ის თეზისი რომელიც მე აქ გავაჟღერე თქვენთანაც და სხვებთანაც მე მგონი სრულდება იმით რომ ესე გლობალურად და მასშტაბურად ეს პროცესი მაინც არ წა. ამიტომაც ხელისუფლება გახდა იძულებული რომ 7 ეტაპად დაეყო ეს. ეხა ტენდერი ასე ტარდება. ანუ ბადაში გაიჭიმა რატო?
მანამ სანამ გლობალური და დიდი პროექტები ვერ გახორციელდება ბალანსოზე, სანამ დიდი პოლიტიკური რისკი არსებობს. ახლა ჩვენ ეკონომისტები ვარ და ვიცით, რომ როცა პრეფიზიბილიტის დონეზეც კი ბიზნეს გეგმა რომ მუშავდება, იწება პოლიტიკური რისკები. და კარგად ვიცით ანაკლია სად არის, გვერდით არის განმოხური და განმოხური ესაზღვრება სოფელ ფიჭორს და გაგიდას და ოტობაიას, რომელიც ახლაზე ხა დოტობაიასა და განმოხურს ღე ერთ პატარა შუკა ყოფს მეტი კი აფერი სხვა ერთ მხარეს ერთი ძმა ცხოვრობს მესხია და მეორე მხარეს მეორე მესხია ერთი აფხაზეთის მოქალაქე ასე ვთქვა და მეორე ზუგდიდის რაიონის საქართველოს აი ეს რისკებია აი აქაც ხომ არა გვაქვს ცოტა არაორდინალურად საფიქრალი და ბატონოსოს ხა ვისარგებლებ იმით რომ მე და თქვენ ვართ აფხაზეთელები პირველ რიგში მე ვართ ეკონომისტები და ამ შემდეგ ჩვენ ვართ იქაურებ თქვენ სოხუმელი კაცი ხართ, მეოტობეილი კაცი ვარ და ჩვენ საძვალე იქ არის როგორც ითხენამ და ჩვენ დამოკიდებულება ამ კონტექსტსაც ხარან და ბევრ ჩვენს კოლეგას და აქ ჩემს სტუმარს როცა ამ ინვესტიციებზე საუბრობთ ადანსოს ვეუბნები რომ ხო ხედავთ ყველა რომ არ არის ეს ჩვენა და წვიმა ინვესტიციების და მართლდება ეს იმ პოლიტიკური რისკებით რაც რეალურად ამ ტერიტორიაზე არის ხო მე თახვი თავს ამიტომ ჩვენს ხო რაღაც ამ დაშტამპული აზროვნები და უნდაც გავიდეთ გარეთ და შევხედოთ ქართველთა და აფხაზთა ურთიერთობას სხვა საზომით და მე ასეთ რამებს თავაზობ ჩემს მეგობრებს და მინდა თქვენს გითხრათ ეს აზრი პრინციპში ახლა ამ სტუდიიდან ბოსმენილი გაქვთ თქვენ, მაგრამ ახლა მინდა თქვენი შეფასება. მე ვამბობ რა ამოვიდეთ კლიშეებიდან. მე-19 და მე-20 საუკუნის პოლიტოლოგიური ტერმინებიდან, რა არის ფედერაცია, რა არის კონფედერაცია, რა არის უნიტარიზმი და რა არის ფედერალიზმი, ამოვიდეთ აქედან, ეს დრო მოჭმულია და ხელს გვიშლის ამ ორ ერთ ურთიერთობაში და მე ასეთი იდეა მაქვს პუბლიცირებულიც აი ბოლო პერიოდში და რაღაც ვეკითხები გონიერ ადამიანებს. აი ახლა გვაქვს საკონსტიტუციო კომისია შექმნილი, ხო? რაღაც ცვლილებები უნდა. ეს ყველაფერი დაყვანილია ახლა როგორც მიდის მუშაობა თხოვში საჯარო სექტორში, რას ესმის, რა ფუნქცია ექნება პრეზიდენტს და რა ფუნქცია ექნება პრემიერ-მინისტრს. თითქოს ეს არის და დავამთავრეთ საქართველოს შეხება. გესმით სადმე ხმარო, ის ნაწილი, რომელსაც მოტერიტორიული მოწყობა ჰქვია საქართველოს, 95 წელს ჩაიწერა ასეთი რამე, როცა გადაწყდება აფხაზეთის და სამაჩაბლოს პრობლემა, მე ჩავწერ თამა. რად გადავწყვიტეთ, აგერ ვხედავთ 2015 წელია. არ შეიძლება ასეთი იდეა ამოვაყენოთ და ვთქვათ, რომ არ ძმებო აფხაზებო, მე თქვენ მარტო იმას კი არ გვირდებით, რომ მე ევროკავშირში შევალ და ამ თქვენს ისარგებლებ მე ამ კარგი შედეგით, როცა აუც რაღაცა როი ნუში რო აყვავდება მაშინ ხო და ახლა არამედ ახლა წერ აგერ კონსტიტუციაში, რომ ამ სახელმწიფოს დამფუძნებლები არიან ქართველები და აფხაზები. წერთ ამ აი ჩავწეროთ კონსტიტუციაში. ვთქვათ ეგ, აქედან გამომდინარე ყველა თავისი შედეგებით, რომ ის არის სრულუფლებიანი დამფუძნებელი ქართული სახელმწიფოსი თავის ყველა უფლებით და ამიტომ რა დავაშავებთ ამით და იქნება ეს იყოს მისასწრელი გზა იმ ადამიანებთან სალაპარაკოთ. არ დავმალო ადროსოსო მე ძალიან რამდენიმე ცნობილ ადამიანთან აღია ეთერშიც კი ვილაპარაკეთ ამაზე და აი ყოველას რეაქცია უარყოფით რეაქცია მე არ მომისმენი. მე ახლა მაინტერესებს, აი ჩვენ როგორ ფიქრობთ, მე და შენ, სოხუმელები და იქაური ადამიანები და ძმურად, კაცურად. აი წარმოიდგინე ახლა ის სახეები, სადაც გავიზარდეთ მე და შენ, სადაც ქონდა ეს ურთიერთობა და იქნებოდა ეს ადამიანებთან რომ დაგჩონდა ასე რომ დავილაპარაკოთ, იქნებ ეს ბევრად უფრო კმედითი რამ იყოს ჩვენ საერთო მომავლისათვის. მიესალმები და მინდა ხაზი გავუსვა რომ აი იშვიათად მესმის აი მე-19 საუკუნის განმავლობაში ქართველ სწავლებისაგან, პოლიტიკოსებისაგან, მეცნიერებისაგან როგორც წესი ხდებოდა დაგვიანებული რეაგირება მომხდარ ფაქტზე. თქვენ წინადადებაში შემოვთარ აბა ეს ფაბნოლოგი მომდა. რა თქმა უნდა, ახლა აქ ახლა ემოციების გარეშე ვერ ვაპარაკებთ, ეს თემაა ეს. ესე იგი, ჩვენ უსწრებთ გარკვეულწილად და წიმსრები ნაბიჯით თავაზობთ გადაწყვეტის გზას. ეს არის ერთ-ერთი გზა იმის იმედად, რომ ევროკავშირი ან სხვა სტრუქტურები მოგვიყვანენ, დაგვისვამენ გვერდით და დაგველაპარაკებენ. ეს არის ილუზიური და ინფანტილური დამოკიდებულება. ჩვენ თვალებში უნდა შევხედოთ ჩვენს გუშინდელ მეზობლებს, მეგობრებს, დაველაპარაკოთ ადამიანურად და ხაზი გავუსვათ, რომ ჩვენ როთ ერთნაირები, თანატოლები, თანასწორები და გვინდა ამ თანასწორულ რეჟიმში, ძმრ დამოკიდებულებაში ერთიანი სახელმწიფოს შექმნა, ფორმირება, სადაც
თანაბარი უფლებებით იქნებიან ქართველები და აფხაზები. Და როგორ რაფორმით ამაზე მეტი ურთიერთობის და დროის მასშტაბით უნდა ვიხემძღავნოთ. ამართულებით უნდა ვიმუშაოთ და ვიფიქროთ. ვფიქრობ, გადაუწყვეტელი და შეუძლებელი არაფერი არის და მივესალმები და კი, ბატონო სოსო, მე ესე დარწმუნებული ვიყავი, რომ თქვენი რეაქცია ასეთი იქნებოდა, იმიტომ რომ ადამიანებს აერთიანებთ საერთო სიხარული და საერთო ტკივილი, ისინი ენას ბევრად უფრო ადვილად ოძებნიან. მე ახლა აღარ ჩავალ მე ციხრმეებში, ეს მხოლოდ და მხოლოდ აი პირველი ასე ვთქვათ მესიჯებია, რომელსაც მე ვცდილობ რომ გავგზავნო საზოგადოებას. ბატონოსო, მიცნობ რა თქვენ, რომ ახლა მე აქ ამ თეზებზე არ გავჩერდები და ბუნებრივია რომ გავაგრძელებ ამ სამის ტირაჟირებას და ერთი ვნახოთ ეს ჩვენი ხმა პატრიოტული მავანი და მავანი პოლიტიკოსი რას დაგუპირისპირე. აქვე ვამბობ, რომ პირადად ჩემი მიზანი ბატონოსო ახსარებასავით ვიტყვი, რომ არც პარლამენტში წევრობა, არც სხვა არაფერი, არაფერი. ჩემი მიზანი არის ჩემ მშობლიურ როტობაიაში ჩასვლა და მოგიწვიოთ და დაკვატიჟოთ მერე ყველა იქ და მე ვიძმო იმ ხალხთან, ისთანაც ვძმობდი და ვიც ჩემი სისხლი და ხორცია და ნათესავია და ეხა ამას მე ვერ გადავაყოლებ იმცნებებს, რომ ბიჭო ა ფედერაცია, აჰა, აი, აი დაიღუპა საქართველო რა. და კაციშვილი იმას არ ფიქრობს, ერთი ფარატინა ქაღალდით ფსოუზე შეგეძლოს გასვლა და იქ დალაპარაკება შენს თვითონთან. სხვა ქვეყანა რო გეკნება აკეთას და ამანაკლიასაც მერე უკეთესად დააშენებ და კიდე ბევრ სხვა რამეს. აი იმაზეა საფიქრალი და ამის გარეშე ის ვერ მოხდება ჩემო ბატონოსო. ეს ბოლო რამდენიმე წუთი გადავაცილე დღეს და გავაკეთებ ისეთნაირად პირველად ჩემ პროგრამაში, რომ 2-3 წუთს ყოველთვის ვუთმობ. თუმარც ვარ ამის ფონზე ახლა არ ამბონია ჩვენ ლარს მე უბრუნდეთ უკან, იმიტომ რომ ბევრად უფრო დიდ თემას შევეხეთ ჩემო ბატონოსო. ამიტომ მე მინდა ჩემი ძვირფასი ტელემაყურებლის სახელით თქვენ მოგიხადოთ გულწრფელი მადლობა ბატონოსო ყველაფრისათვის იმისთვის, რომ თქვენ ხართ, ფიქრობთ და ემსახურებით ჩვენს საერთო ქვეყანას და ეს დამოკიდებულება რო გაქვს სრულიად ერთიანი საქართველოსადმი. სხვა მეერ დამოკიდებულება სოხუმელკაც არ შეიძლება ჰქონდეს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ძვირფასო ტელემაყურებლებო. ჩვენ შევხვდებით შაბათს სხვა სტუმართან ერთად. მოვალ შეხვედრით.